სარეხება პრობლემა სისტემურია. ის ვინც აკვირდებოდა როგორ ჩატარდა არჩევნები ისანში, ამბობს რომ ყველაფერი შეთანხმებული იყო. ყველა ვინც ქართულ მოოცნებამ გასაყალბებლად დაიხმარა, ახლა ხალხის ფულით გამდიდრდება. Ორივე უკონკურენტოდ არის, ორივე იგებს, ორივე ერთი და იგივე დროს. თავხედობასაც ხომ საზღვარი აქვს. Რაღაც უნამუსობასაც საზღვარი აქვს, ქურდობასაც საზღვარი აქვს. ყველაფერს საზღვარი აქვს. Მაგრამ ამას უკვე საზღვარი აღარა. ფაქტიურად ქვეყანაში არჩევნები არის გაუქმებული და ეს ადამიანები არიან ის ხალხი, ვინც ქართულ ადამიანს პარავს არჩევას. აი ამ გაკეთებული საქმიდან გამომდინარე იღებენ ტენდერებს, იღებენ სხვა სიკეთეს. 9.5 მილიონის მიღებაზე ისანში კონკურსი დასრულებულია. ახლა გამგეობას მხოლოდ ერთი ეტაპი აქვს დარჩენილი. ხელშეკრულებას ხელი მოაწეროს და სასურველი შედეგით დასრულებული არჩევნებისთვის მადლობა გადაიხადოს.